დღეს ჯანდაცვის სამინისტროში სამედიცინო კლინიკების განვითარების პროექტის პრეზენტაცია გაიმართა. შეხვედრას ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო და საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი დავით საგანელიძე დაესწრნენ. პროექტის ფარგლებში სამი კლინიკის სრული რეაბილიტაცია იგეგმება. დღევანდელი შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის, რომ ის რომ კიდევ ერთი ნაბიჯი გადაიდგას იმისათვის, რომ ჩვენს ჯანდაცვის სისტემაში შეიქმნას მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული და კლინიკური პოტენციალის მქონე დაწესებულება, რომელშიც იქნება ჩადებული დიდი ინვესტიციები, ასევე სახელმწიფოს დარჩება მასში სრული კონტროლი. ანუ ეს იქნება პირველი ქმედითი ნაბიჯი, რომ საქართველოს შეიქმნას კერძო სახელმწიფო პარტნიორობაზე დაფუძნებული ინფრასტრუქტურული მოდელები. თავის შინაარსით ეს მოიცავს სამ დიდ კლინიკას, ეს არის რესპუბლიკური საავადმყოფო, ონკოლოგიური ცენტრი და ხილიანის ბავშვთა ინფექციური საავადმყოფო. ამ ეტაპზე, გარდამავალ ეტაპზე მოგეხსენებათ, შეუძლებელი იქნება სამივე მათგანის დახურვა და სრული რეკონსტრუქცია. ამიტომ მთავარი ამოცანა არის ის, რომ გაიწეროს გარდამავალი გეგმა. პირველ ეტაპზე მაქსიმალური რესურსები მიმართული იქნება რესპუბლიკური სამომწოფოსაკენ, რომ ერთის მხრივ იქ აღდგეს ინფრასტრუქტურა, დაიხვეწოს და შესაბამის სტანდარტებში მოვიდეს. მეორეს მხრივ ნაწილობრივ თავისთავზე აიღოს ის დატვირთვა, რაც აქვს ონკოლოგიურ ცენტრს და ბავშვთა ინფექციურ სამომწოფოს. სამედიცინო კლინიკების განვითარების პროექტის ფარგლებში მთავრობის მიერ გამოცხადებულ ტენდერში წინადადებების სამმა კომპანიამ წარადგინა, მათგან ერთი ავსტრიული კომპანია გამარჯვების კანდიდატი გახდა. წინა საკონკურსო გამოკითხვაში გამარჯვა ავსტრიულმა კომპანიამ, რომელმაც დღეს წარმოგვიდგინა პირველი ნაწილი პრეზენტაციის. მათ უნდა დაგვარწმუნონ, რომ ეს მოდელი ქვეყნის ჯანდაცვის სისტემისთვის იქნება სასიკეთო და წარმატებული და ამის შემდეგ გავაგრძელებთ შემდგომ მუშაობას და ეს იქნება უმნიშვნელოვანესი ასევე ფინანსური კუთხით, საინვესტიციო კუთხით, რადგანაც მე ახლა რაც შემიძლია გითხრათ, რომ რამოდენიმე ათეული მილიონის ინვესტიციას მოიაზრებს ეს პროექტი. ეს პროექტი, ეგრეთ წოდებული PPP პროექტი, რომელიც სახელმწიფოსა და კერძო სექტორის თანაარსებობის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია, მინდაგითად ორივე შემთხვევაში, როგორც ჰოსპიტალურ სექტორში, ასევე ფარმაცევტულ სფეროში, მიმაჩნია, რომ იქნება კარგი მაგალითი იმის, რომ ასეთი თანამშრომლობა, თანაარსებობა სახელმწიფოსა და კერძო ბიზნესის ყველა სფეროში უნდა იყოს წარმატებული. საუკეთესო შეთავაზება გააკეთა სწორედ ალფა მედიკმა, ეხლა მიდის ალფა მედიკის წინადადების შესწავლა და დამუშავება. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ჩვენ არ გამოგვიცხადები ეს კომპანია გამარჯვებულად, იმიტომ რომ ალბათ განხილვის შემდგომ, როცა წინადადება იქნება დეტალურად შესწავლილი, გადაწყვეტილებას მხოლოდ მერე მივიღებთ. ეს არის ურთიერთობა კერძო და საჯარო სექტორს შორის. იმ მიმართულებით, რომ სწორედ შეიქმნას და განვითარდეს ინფრასტრუქტურა ჰოსპიტალებისა და საავადმყოფოების სფეროში. ეს თანამშრომლობა 26 თვეზეა გათვლილი. ჯანდაცვის მინისტრმა პროექტის ვადების შესახებაც ისაუბრა. პროცესი დაიწყება წელსვე, ალბათ შემოდგომაზე უკვე დაიწყება კონკრეტული სარეკონსტრუქციო სამუშაოები, თუმცა ძირითადი აქტივობები არ შეწყდება, პაციენტების კურნალობა და საბოლოო ჯამში 2019 წლის დასაწყისში ჩვენ მივიღებთ უკვე განახლებულ მსოფლიო სტანდარტების ინფრასტრუქტურას. შენელებული მოქმედების ნაღმი. ეს განსაზღვრება შეუმჩნევლად შეფარულად მოქმედი არაერთი საფრთხის მიმართ მოგვისმენია, მაგრამ ყველაზე მეტად ალბათ თამბაქოს მოხმარებას შეესაბამება. ძნელია სიგარეტისგან მომდინარე საფრთხეები და სავალალო შედეგები სხვარამეს შევატაროთ თუ არა ნაღმს, რომელიც ფეთქდება და თავის მომწამრელ ალში ახოს განურჩევლად ყველას, დიცა თუ პატარას, ქალს თუ მამაკაც, სამყაროს ნებისმიერ ქვეყანაში მცხოვრებ ნებისმიერ მოქალაქეს. სწორედ იმ წუთიდან, როდესაც ხელში პირველად აიღეთ სიგარეტი, თავადვე აამოქმედეთ ნაღმი. ყოველი ახალი ღერი წამზომს სულ უფრო აჩქარებს და ასე საკუთარი ნებით, სრული სვლით მიექანებით სიკვდილისაკენ. სტატისტიკური მონაცემებით მწევალთა 40% სიგარეტისთვის თავის დანებებას ცდილობს, მაგრამ მათი ყოველგვარი მცდელობა უშედეგოდ მთავრდება. შესაბამისი ცოდნის მიუხედავად მოსახლეობას ძალზე უჭერს, ამ მართლაც რჯულზე უმტკიცესად გამჯდარი ჩვეულებისგან გათავისუფლება. სწორედ ამიტომ დღეს მსოფლიოში თამბაქოს ეპიდემიაა. თამბაქოს გლობალური ტვირთი საკმაოდ სერიოზულია. დაახლოებით 6 მილიონი ადამიანი 58-დან ყოველწლიურად კვდება მსოფლიოში თამბაქოთი გამოწვეული ზიანის გამო. თუ შესაბამის ზომები არ მიიღება, პროგნოზია, რომ ეს 6 მილიონი სიკვდილობა დაახლოებით 2030 წლისთვის ავა 8 მილიონზე. თამბაქო არის მსოფლიოს პრობლემა და ჩვენც, რა თქმა უნდა, ვართ მსოფლიოს ნაწილი და სამწუხაროდ ეს პრობლემა ჩვენს გვეხება.
საქართველოში ყოველწლიურად 11,000 ადამიანი იღუპება თამბაქოთი გამოწეული დაავადებებით და კიდევ სამწუხარო რომ 3,000 ადამიანი აქედან არის პასიური მწეველი. თამბაქო მოგეხსენებათ, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორი 4 ძირითადი ქრონიკული დაავადებისა. ეს არის გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, დიაბეტი, კიბო და ფილტვის ქრონიკული დაავადებები, რომლებიც ზოგადად სიკვდილობის 63%-ს იწვევენ მსოფლიოში, 85%-ს ევროპაში და ჩვენთან საქართველოში ეს პროცენტი გახლავთ 91%-ია. პრობლემის მასშტაბურობიდან გამომდინარე, მის წინააღმდეგ მთელი მსოფლიოს საექიმო საზოგადოება გაერთიანდა. ამის დასტურია 2003 წელს თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენციის შექმნა, რომელსაც დღესდღეობით მსოფლიოს 179 ქვეყანა ამიერთებული. 2004 წლიდან ამ ქვეყნებს შორის არის საქართველოც. დოკუმენტი ძალაში 2006 წელს შევიდა. ამ დღიდან ქვეყანას კონვენციით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულება დაევალა. ამ ვალდებულებათა არასრული ჩამონათვალი ასეთია: თამბაქოზე გადასახადების ზრდა, ყველა დახურული თავშეჭრის ადგილი თამბაქოსგან 100%-ით უნდა იყოს თავისუფალი, თამბაქოს რეკლამის პოპულარიზაციის და სპონსორობის აკრძალვა, ეფექტური სამედიცინო გაფრთხილებებისა და პიქტოგრამების დატანა შეფუთვაზე, ლიცენზირების შემოღება, თამბაქოს ნაწარმის შემცველობის რეგულირება, აღსრულების ოპტიმალური მექანიზმის განსაზღვრა. სწორედ ამ ვალდებულებების უმნიშვნელოვანესი ნაწილი თამბაქოზე გადასახადების ზრდაა. ექსპერტები მას თამბაქოს წინააღმდეგ ბრძოლაში ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ ინსტრუმენტად თვლიან. ამ მიზნით ბოლო 2 წლის მანძილზე საქართველოში ორჯერ მოხდა აქციზური გადასახადის ზრდა, თუმცა ეს საკმარისი ჯერ კიდევ არ არის. ჩვენთან თამბაქო არის ყველაზე იაფი რეგიონში. ყველაზე იაფი. სომხეთსაც ჩამორჩებით დღეს, აზერბაიჯანს ჩამორჩებით, თურქეთზე არ არის ლაპარაკი, რუსეთზე არ არის ლაპარაკი. ყველაზე იაფია დღეს თამბაქოს პროდუქტი საქართველოში. ამიტომ არის რომ სკოლის ასაკში წელთა რაოდენობა ასე იზრდება. და ამას უნდა დაესვას წერტილი, იმიტომ რომ ეს არის მომავალზე ორიენტირებული. სწორედ მომავალზე ორიენტაციის გამო სახელმწიფო გეგმით გათვალისწინებულია აქციზის ყოველწლიური ზრდა. ამას გვავალდებულებს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაც. ცნობისათვის, ევროპის ქვეყნებში თამბაქოზე აქციზის გადასახადი მისი საერთო ღირებულების 50-60%-ს შეადგენს. საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს, რომ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტი იმისათვის, რომ შემცირდეს თამბაქოს მოხმარება, თამბაქოზე გადასახადების გაზრდა. რაც შესაბამისად ამცირებს თამბაქოს მოხმარებას და ზრდის ქვეყნის შემოსავალს. თუმცა ამ ყველაფერს ეწინააღმდეგება მძლავრი საერთაშორისო ლობი, თამბაქოს უძლიერესი მსოფლიო ინდუსტრია. თამბაქოს საწინააღმდეგო ღონისძიებების და თამბაქოს კონტროლის ღონისძიებების გატარება ძალიან რთულია. ძალიან რთულია ბრძოლა თამბაქოს ინდუსტრიასთან, რომელიც ერთ-ერთი უმძლავრესი ინდუსტრიაა მსოფლიოში. მისი შემოსავალი წლის განმავლობაში დაახლოებით 9 მილიარდიდან 1 ტრილიონ დოლარამდე მერყეობს, ეს გახლავთ უზარმაზარი თანხა და მას ყავს, რა თქმა უნდა, ამ ინდუსტრიას ძალიან ძლიერი ლობი მთელ ყველა ქვეყანაში და გამომდინარე აქედან ძალიან რთულია ამ ლობისთან ბრძოლა. თვითონ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას რომ მიეღო ეს კონვენცია, მას დაჭირდა დაახლოებით 5-7 წლიანი ინტენსიური მუშაობა. ისეთი ძლიერი იყო თამბაქოს საერთაშორისო ლობი. ინდუსტრიამ, ასე ვთქვათ, ბიზნესმა არ უნდა ნახოს ადამიანის ჯანმრთელობის ხარჯზე რაიმე სარგებელი. ჯანმრთელობის ხარჯზე მიღებული ნებისმიერი სახის სარგებელი რამდენად შეიძლება სარგებლად ჩაითვალოს, თავად განსაჯეთ. 1,700,000,000 ლარი იყო 2003 წლის ბიუჯეტი. იქიდან 400,000,000 ლარი შემოდიოდა სიგარეტის დაბეკვრით. და რა თქმა უნდა, ანგარიშ გასაწევი ძალა იყო. ეს იყო ბიუჯეტის დაახლოებით, თუ არ ვცდები, 25-30%. დღეს როცა ბიუჯეტი არის 9 მილიარდი ლარი და სიგარეტის დაბეგურით შემოსავალი ისევ არის დაახლოებით 400,000,000 ლარი და ეს წარმოადგენს 5%-საც კი არა, თქვათ, ჩვენი შემოსავლების, აქ დასაფიქრებელია ის, რომ სიგარეტის გაყიდვით შემოსავლები ბიუჯეტში უფრო მნიშვნელოვანია თუ ის, რასაც მე ჩვენ ხარჯავთ ამ ადამიანების ჯანმრთელობაზე. ჯანმრთელობაზე დანახარჯები სახელმწიფოს ორმაგად მძიმე ტვირთად აწვება, როდესაც საქმე თამბაქოს ნაწარმით უკანონო ვაჭრობას ეხება. მაშინ როცა გადასახადები მთავრობის ნაცვლად კრიმინალების ხელში ხვდება, ძლიერდება ინდუსტრია და სუსტდება თამბაქოს მართვის სისტემა. თერმისაწვდომია ეს პროდუქტი ბავშვებისთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ ღერებით იყიდება ყოველ ფეხის ნაბიჯზე, ღერებით იყიდება. ჩვენ როგორაცაც არ უნდა გავზარდოთ გადასახადი 10 ჯერაც რო გავზარდოთ, თუ რეალურად ღერებით
კვლავ გაგრძელდა ვაჭრობა, რაც არც ერთ ქვეყანაში არ ხდება ფაქტიურად და საქართველოა რაღაცნაირი ესე რომ ვთქვათ ამ კუთხით ოაზისი, სადაც ნებისმიერ ადამიანს ქუჩაში ყოველ 2 მეტროში შეუძლია გაყიდოს და მიყიდოს ბავშვს ეს თამბაქოს ნაწარმი. აქედან გამომდინარე არც ერთი ბავშვი საქართველოში არ არის დაცული თამბაქოს მოწევის დაწყებისაგან და მოგეხსენებათ, თამბაქო არის ერთ-ერთი ძირითადი პროდუქტი, რომლის შემდგომ ხდება ესე რომ ვთქვათ ნარკოტიკებზე გადასვლა. ბავშვები თამბაქოსთან მიმართებაში ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხია. მოზარდებში თამბაქოს მოხმარების გლობალური კვლევის მიხედვით თბილისელი ახალგაზრდების 16% მწეველია. მათ 30% მოწევა 13 და უმცროსი წლიდან, 10% კი 9 წლის ასაკიდან აქვს დაწყებული. მოზარდთა 60% აღნიშნავს, რომ მათთვის თამბაქოს ყიდვა ძალზე ადვილია. სწორედ ამ საფრთხეების გამო სულ ცოტა ხნის წინ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია საბავშვო ფილმებში მოწევის შემცველი კადრების შეზღუდვის ინიციატივით გამოვიდა. არანაკლებ დამაფიქრებელია შემდეგი მონაცემებიც. 41%-ზე მეტი თამბაქოს მეორადი კვამლის ზემოქმედებას განიცდის სახლში, 95% მეორადი კვამლის ზემოქმედებას განიცდის საზოგადოებრივ სივრცეში, 77% სიგარეტს მაღაზიაში ან გარემოვაჭრისგან ან კიოსკში იძენს, რაც აბსოლუტურად აკრძალულია მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით. 6-დან 10 მოსწავლეს აქვს შემჩნეული თამბაქოს საწინააღმდეგო გზავნილები მედიაში, 5-დან 10 მოსწავლეს შემჩნეული აქვს თამბაქოს რეკლამა ან პოპულარიზაცია გაყიდვის ადგილებში, რაც ასევე აკრძალულია მოქმედი კანონმდებლობით. 79% ფიქრობს, რომ კვამლის შესუნთქვა მისი ჯანმრთელობისთვის არის მავნებელი და თითქმის 80% მხარს უჭერს, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოხმარება იქნას აკრძალული. დაი კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი: პასიური მწეველობა. საქართველოს მოზარდი მოსახლეობის 90%-ზე მეტი საკუთარი ნების საწინააღმდეგო ციგარეტის მავნეზე მოქმედების ქვეშ ექცევა. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ყველაზე ხშირად ბავშვის უფლებას ისუნთქოს უფთა ჰაერი, თავად მშობლები არღვევენ. მოწევისას გარემოში რჩება გამოყოფილი კვამლის 2/3-ზე მეტი, რომელიც ორჯერ მეტ ნიკოტინსა და კუფს შეიცავს. ამ კვამში შემავალი 4000-მდე ქიმიური ნივთიერებიდან 50-ზე მეტი კანცეროგენია. მოზარდების 50%, რომელმაც მოწევა ადრეულ ასაკში დაიწყო, რეგულარული მწეველი ხდება. რეგულარულ მწეველთა ნახევარი კი თამბაქოსთან დაკავშირებული დაავადებებით იღუპება. არა მარტო მხარს უჭერ კონფერენციებზე მონაწილეობით, არამედ პრაქტიკულადაც ვარ უკვე 3 წელი შესრულდება მალე არამწეველთა კატეგორიაში. და სხვებსაც მოუწოდებ და პრაქტიკულ რჩევებს ვაძლევ იმისათვის, თუ როგორ უნდა მოახერხონ ეს. ორი შვილი მყავს, ორი ძალი და ხუთი შვილიშვილი და მეც, რა თქმა უნდა, და არ მომიწევია ჩემცხოვრებაში ერთი სიგარეტი. ალბათ ჩემცხოვრებაში დამთხევა არ არის, ერთი წელი შესულა ზუსტად დღეს, რომ მე სიგარეტს თავი დავალებე. ჩვენი მომავალი თაობის, ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობისათვის უმნიშვნელოვანესია, რომ ყველამ პირი შევკრათ და ყველამ ხმა ავიმაღლოთ ამ მანკიერი პრაქტიკის დასაძლევად. საშუალება მივცეთ ჩვენს მოსახლეობას ისუნთქოს სუფთა ჰაერით. ერთად დავიწყოთ ფართომასშტაბიანი საზოგადოებრივი მოძრაობა თამბაქოსგან გამოწვეული ჯანმრთელობის და სოციალური ზიანის შესამცირებლად და ყველას მოგვიწოდებთ, შემოგვიერთდეთ დაავადებათა კონტროლის ცენტრს ამ საქმეში. ფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ, რომ ეს სიცხვილი მოიხსნათ და შეუერთდეთ მსოფლიო ცივილიზაციის ასპარეს, სადაც საქართველო დაიკავებს ღირსეულ ადგილს, სადაც ყველაზე ნაკლები მწეველი იქნება. მოწევა კლავს. დღეს მსოფლიოში თამბაქოთი ყოველ 6 წამში ერთი ადამიანი იღუპება. თუ პრობლემა არ შევაჩერეთ, 2030 წლისათვის თამბაქოს ყოველ 4 წამში ერთი სიცოცხლე შეეწირება. მას ასე წამზომი ჩართულია. არჩევანი მარტივი: ჯანმრთელი სიცოცხლე ან თამბაქო. ზიკა ვირუსის გლობალური საფრთხე გრძელდება. ამ დრომდე მეცნიერები ვირუსის გამავრცელებლად მხოლოდ კოღოს ასახელებდნენ, თუმცა რამდენიმე დღის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში ზიკათი დაავადებულ პაციენტს ვირუსი მისი პარტნიორისგან სავარაუდოდ სქესობრივი გზით გადაედო. დაავადებულ პაციენტს ვირუსის გავრცელების ზონებში არ უმოგზაურია, მისი მეგობარი კი ვენესუელიდან დაბრუნდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში განსაკუთრებული მობილიზებაა აეროპორტებში, სადაც კარიბის ზღვიდან, ცენტრალური და სამხრეთ აფრიკიდან დაბრუნებულ მგზავრებს ამოწმებენ. ზიკა ვირუსის შემთხვევები გასულ კვირას ევროპაშიც დაფიქსირდა. ესპანეთში ადასტურებენ, რომ ორსულ ქალს ზიკა ვირუსის დიაგნოზი დაუსვეს. ესპანეთის ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, დაავადებული ქალი კოლუმბიიდან დაბრუნდა და ვირუსით სავარაუდოდ იქ დაემართა. ზიკა ვირუსი განსაკუთრებით საშიში სწორედ ორსულებისთვისაა. კოლუმბიის პრეზიდენტმა დაადასტურა, რომ
ქვეყანაში 3000-ზე მეტ ორსულს ზიკა ვირუსი აღენიშნება. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ მიკროცეფალიასა და ვირუს შორის მიზეზშედეგობრივი კავშირის დიდი ალბათობა დაადასტურა, თუმცა მეცნიერულად დამტკიცებას რამდენიმე თვე სჭირდება. ექსპერტები ეთანხმებიან, რომ მიზეზშედეგობრივი კავშირი ორსულობის დროს ზიკა ვირუსის ქონასა და მიკროცეფალიას შორის დიდი ალბათობით არსებობს, მაგრამ ეს არ არის დადასტურებული მეცნიერულად. ყველანი ვეთანხმებით, რომ ეს ყველაფერი მოითხოვს ერთიან საერთაშორისო ძალისხმევას იმისთვის, რომ მოხდეს გამოკვლევა და ამ ურთიერთკავშირის დადგენა. ამერიკის წითელი ჯვარი ურჩევს დონორებს არ ჩააბარონ სისხლი, თუ ზიკას გავრცელების ზონებში იმოგზაურეს და მინიმუმ 28 დღე დაიცადონ. ზიკა ვირუსი ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკის კონტინენტის 20-ზე მეტ ქვეყანაში ფიქსირდება. ყველაზე რთული ვითარება კვლავ ბრაზილიაშია. ვირუსის გავრცელებასთან დაკავშირებული საფრთხეების მიუხედავად 6 თებერვალს რიოს ყოველწლიური კარნავალის გახსნას მილიონობით ადამიანი დაესწრო. ზიკა ვირუსი პირველად 1957 წელს უგანდაში ზიკას ტყეში აღმოაჩინეს. ვირუსის სახელწოდება სწორედ ტყის სახელიდან მომდინარეობს. ზიკათი ძირითადად მაიმუნები ავადდებოდნენ, ადამიანებში კი სიმპტომები სუსტად იყო გამოხატული. ზიკა ვირუსის შესახებ საუბრობენ საქართველოში, სადაც ვირუსის გამოჩენა მოსალოდნელი არ არის. ჯერჯერობით საბედნიეროდ ჩვენთვის ეს აქტუალური არ არის, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ყველაზე უმამდე მივიღოთ იმისათვის, რომ დაავადების გავრცელების საფრთხე ავიცილოთ თავიდან. პირველ რიგში, რადგანაც ეს მწერით გადამდები დაავადება არის, საბედნიეროდ ჩარშან სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთობლივად უდიდესი ფართობები დამუშავდა, ეს სოფლის მეურნეობის სამინისტროს კომპეტენცია არის ძირითადად, რომ მომხდარიყო ამ წყლიანი ზედაპირების გაუნებელყოფა კოღოებისგან. ეხლა კრიტიკული წერტილები რეალურად არ გვაქვს, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალური სიფრთხილით ვიღებთ ზონებს. არ გვემუქრება ჩვენ ამ დაავადების თქვათ გავრცელება, მაგრამ შემოტანილი შემთხვევა, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს, ისე როგორც ევროპის რამდენიმე ქვეყანაში უკვე დაფიქსირდა თქვა შემოტანილი შემთხვევები. ანუ ფრთხილად უნდა ვიყოთ, თუ დავალთ იქ, სადაც დაავადება არის გავრცელებული. ეს არის სამხრეთ ამერიკის ქვეყნები, ბრაზილია, კოლუმბია და შემდეგ თუ შემოვიდა თქვა ასეთი ავად ქვეყანაში, გავრცელების რისკი პრინციპში მინიმალურია, იმიტომ რომ ადამიანი ყოღოს ასე ვთქვათ არეალი ეხლა არ არის. ანუ გარდა ჩვენ რომ გვაქვს დაფიქსირებული ორ წერტილში, რუსეთს აქვს დაფიქსირებული ვთქვათ რუსეთის შავი ზღვის პირეთში და აზოვის პირეთში, სტავროპოლის, კრასნოდარის მხარეებში და ასევე რუს მეცნიერებს აქვს დაფიქსირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე. ურსულობის დროს პარაცეტამოლის მიღება ბავშვის ასთმით დაავადების რისკს ამაღლებს. ბრიტანელი და ნორვეგიელი მეცნიერების მიერ 2015 წელს ჩატარდა 114,000 ორსულისა და თითოეული მათგანის შვილის კოჰორტული კვლევა. შეგროვებული ინფორმაციის გაანალიზების შედეგად დადგინდა, რომ გამოკვლეულ ბავშვებს შორის ასთმა 3 წლის ასაკში აღენიშნებოდა 5.7%, 7 წლის ასაკში კი 5.1%. ამასთან, ორსულის მიერ პარაცეტამოლის მიღების შემთხვევაში ასთმის განვითარების რისკი ში დაახლოებით 2-ჯერ იზრდებოდა. თუმცა ეს არ არის ერთადერთი კვლევა, რომელიც ორსულობის პერიოდში პარაცეტამოლის მავნე ზემოქმედებაზე იძლევა ინფორმაციას. 2014 წელს დანიელი მკვლევარების მიერ დადგენილი იქნა, რომ იმ ქალების შვილები, რომელთაც ორსულობის პერიოდში პარაცეტამოლის შემცველი პრეპარატების მიღება უწევდათ, ხშირ შემთხვევაში გამოირჩეოდნენ ჰიპერაქტიურობითა და ყურადღების დეფიციტის სინდრომით. სიმსუქნის მასშტაბები მსოფლიოში სულ უფრო იზრდება. შესაბამისად იზრდება მეცნიერთა ინტერესიც ჭარბწონიანობის ფენომენის მიმართ. ადელაიდას უნივერსიტეტის მეცნიერთა ჯგუფის მიერ სულ ახლახანს გაკეთებული ლიტერატურის ანალიზის შედეგებმა ცხადყო, რომ სხეულის მასის ინდექსსა და ნივთიერებათა ცვლის პროცესზე არსებით გავლენას ახდენს ცირკადული რიტმები და საკვების მიღების დრო. უნივერსიტეტის პროფესორი ლეონ ჰეილბრონი, რომელიც კვლევის ანალიზს ხელმძღვანელობდა, აღნიშნავს: ჩვენი საჭმლის მომნელებელი სისტემა დღე-ღამის განმავლობაში სხვადასხვაგვარად ფუნქციონირებს. სავარაუდოდ, ორგანიზმის მიერ ღამის განმავლობაში საკვები ნივთიერებების მიღება ეწინააღმდეგება ბუნებრივ პროცესებს.
პროფესორ ჰეილბრონის მიერ ახლო მომავალში იგეგმება ექსპერიმენტები ადამიანთა სამ ჯგუფზე. მათზე, ვინც საკვებს დილის 7-დან დღის 3 საათამდე მიიღებს, მათზე, ვინც კვებას დღის 1-ელი საათიდან საღამოს 9-მდე მოახერხებს და მათზე, ვინც მთელი დღის განმავლობაში უწესრი გოდიკვებება. თუმცა ექსპერიმენტის ჩატარებამდე დანამდვილებით შეიძლება ითქვას. დღეღამური ციკლი პრინციპულ მნიშვნელობას იძენს საკვების შეთვისების პროცესში და შესაბამისად, ღამის საათებში კვება მხოლოდ და მხოლოდ უარყოფითად აისახება ორგანიზმის მდგომარეობაზე. ამერიკის შეერთებულ შტატებში გულის იშემიური დაავადებით გამოწვეულ სიკვდილობასთან დაკავშირებული სიტუაცია მთლიანობაში გამოსწორების ტენდენციით ხასიათდება, რასაც ნამდვილად ვერ ვიტყვით ქალთა პოპულაციაზე, სადაც ამ მხრივ უარესი მდგომარეობაა. თუ 80-იან 90-იან წლებში ინფარქტის მიზეზით ქალების სიკვდილობა არ მატულობდა, 2002 წელს 35-დან 54 წლამდე ქალთა ასაკობრივ ჯგუფში ის 1.5%-ით გაიზარდა. 6 მილიონ ამერიკელ ქალს აღენიშნება გულის იშემიური დაავადება, თუმცა ესოდენ ფართო გავრცელების მიუხედავად ის საკმარისად ვერ დიაგნოსტირდება და არ იკურნება. ამის მიზეზი ის სტერეოტიპული მოსაზრებაა, თითქოს ქალებში მიოკარდიომის ინფარქტი იშვიათად გვხვდება. ამერიკის გულის ასოციაციის მიერ გამოიცა ახალი რეკომენდაციების კრებული, რომლებში ცრულადაა განხილული გულის იშემიური დაავადება ქალებში თავის კლინიკური გამოვლინებებით, მკურნალობითა და გართულებებით. იშემიური დაავადების მქონე ქალებს მამაკაცებთან შედარებით ნაკლებად აქვთ გამოხატული კორონარული სისხლძარღვების ათეროსკლეროზული ცვლილებები. ამასთანავე, ქალები საკუთარ ჯანმრთელობას ოჯახის შემდეგ მეორე ადგილზე აყენებენ. ამერიკის გულის ასოციაციის მთავარი მეცნიერ თანამშრომლის როუზ მარი რობერტსონის თქმით, სტერეოტიპული აზროვნება უნდა შეიცვალოს ყველა, პაციენტებმაც და მედიცინის მუშაკებმაც. კლინიცისტები რატომღაც მიეჩვიებდნენ, რომ ინფარქტიანი პაციენტი ეს ძირითადად შუახნის ან ხანდაზმული მამაკაცია ტკივილით მკერდისვლის უკან. ამ დროს არავინ ფიქრობს ახალგაზრდა ქალზე, რომელსაც ქოშინი ან გულმკერდის არეში დისკომფორტი აწუხებს. არადა ვინაიდან საქმე გვაქვს მსოფლიოში ნომერ პირველ მკვლელთან, აუცილებელია ექიმები დაფიქრნენ, ხომ არ გვაქვს საქმე სტენოკარდიასთან. ასეთ შემთხვევაში ადეკვატური დახმარების გაწევაც არ დაახანებს. და ბოლოს საინტერესო სტატისტიკა. ქალებში პირველი ინფარქტის გადატანის საშუალო ასაკი 72, მამაკაცებში კი 65 წელია. ყოველწლიურად ხდება 53,000 ამერიკელი ქალის ჰოსპიტალიზაცია მიოკარდიომის ინფარქტის ან სტენოკარდიის დიაგნოზით. მათგან 30,000 50 წელზე მცირე ასაკისაა. სიკვდილობა გადატანილი ინფარქტის შემდგომ პირველ წელს 26%-ია, როცა ეს მაჩვენებელი მამაკაცებში 19%-ს არ აღემატება. დაფიქსირებულია რასობრივი განსხვავებებიც. ნეგროიდული რასის ქალებში უფრო ხშირად აღინიშნება გულის იშემიური დაავადება, მით უფრო ხშირად ემართებათ მიოკარდიომის ინფარქტის და თანაც უფრო ახალგაზრდა ასაკში, ვინმე თეთრკანიანებს.